მოგესალმებით. დღეს გაიმართა პარტიის პოლიტიკური საბჭოს ხდომა, სადაც მიღებული იქნა გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის დასახელების შესახებ. ჩემი როგორც პარტიის თავმჯდომარის სარდგენების საფუძველზე პოლიტსაბჭომ ერთხმად მიიღო გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად ირაკლი ღარიბაშვილის დასახელების თაობაზე. Ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ ირაკლი ღარიბაშვილი არის ქართული ოცნების დამფუძნებელი და ერთ-ერთი ლიდერი, რომელსაც ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს პერიოდში ეკავა თავდაპირველად შინაგან საქმეთა მინისტრის, ხოლო შემდეგ პრემიერ-მინისტრის თანამდებობა. ახლა კი მას ეკავა თავდაცვის მინისტრის პოზიცია. მისი მინისტრობისა და პრემიერ-მინისტრობის პერიოდში განხორციელდა უმნიშვნელოვანესი რეფორმები, ეს არის გამორჩეული გამოცდილების მქონე პროფესიონალი, რომელსაც შეუძლია წარმატებით გაუძღვეს მთავრობის საქმიანობას და იზრუნოს იმ გამოწვევების დაძლევაზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას. მინდა წარმატებები უსურვო ირაკლის პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე. მთავრობის ახალი შემადგენლობა დამტკიცდება კანონით გათვალისწინებულ უმოკლეს ვადებში. მადლობა. ბატონო ირაკლის. დიდი მადლობა, ბატონო ირაკლი, მეგობრებო. მე მინდა პირველ რიგში ყველას მოგახსენოთ, რომ ჩვენთვის ყველასთვის, რა თქმა უნდა, ემოციური დღე არის. ამის მიუხედავად ჩვენმა გუნდმა სწრაფად მიიღო გადაწყვეტილება და მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენი პარტიის თავმჯდომარეს და მთლიან გუნდს ჩემი დასახელებისთვის პრემიერ-მინისტრობის თანამდებობაზე. ბუნებრივია, ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა პირველ რიგში და რა თქმა უნდა, ეს არის უდიდესი პატივი. რომ უკვე, რა თქმა უნდა, დამტკიცების შემთხვევაში მეორედ ვიყო ამ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. ჩვენი ქვეყნის წინაშე არსებობს უამრავი გამოწვევა, პირველ რიგში ეს არის COVID პანდემია, ეს არის უმუშევრობა, ეკონომიკური სიდუქჭირე და მოსახლეობის მძიმე მდგომარეობა, რაც ბუნებრივია საჭიროებს სწრაფ გადაწყვეტილებებს და ამისთვის ჩვენ ყველანი ვართ მოწოდებული, რომ სწრაფად მოუგვაროთ ჩვენს მოსახლეობას პრობლემები. და რა თქმა უნდა, მინდა აღნიშნო ძალიან მოკლედ, რომ ბუნებრივია ჩვენ ძალიან მალე აღვადგენთ წესრიგს და იმ წონასწორობას, რომელიც აუცილებელი არის ქვეყანაში იმისთვის, რომ ქვეყანამ გააგრძელოს ნორმალურად კონსტიტუციის ფარგლებში ფუნქციონირება. კიდევ ერთხელ მინდა გულწრფელი მადლობა გადაუხადო გუნდს და ჩვენ ერთიანი ძალისხმევით ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს კიდევ უფრო ძლიერი. დიდი მადლობა.